ამერიკის ვიზაზე მინდა ახალი სიახლე გაცნობოთ, რომ 2026 წელს ვიზების გაცემის რაოდენობა სტატისტიკურად უნდა გაიზარდოს, თუ დავეყრდნობით ამერიკის პრეზიდენტ ტრამპს და ასევე მდივანს რუბიოს, რადგან 2026 წელს იქნება მსოფლიო ჩემპიონატი ამერიკაში, ერთ-ერთ ქვეყანა, რომელიც მასპინძლობს და ტურისტულ ვიზებზე მოთხოვნა იქნება გაცილებით უფრო მეტი, ამიტომაც ვიზიტებიც უფრო მეტი იქნება და შანსები გამოსვლის უფრო მაღალი იქნება. ეს არის მათი ინფორმაცია. რაც შეეხება ეხლა 100%-იანი გარანტია, ამის გამო ვიღაცამ მოგცეთ, ნუ დაუჯერებთ, რადგან არ არსებობს 100%-იანი გარანტია, რომ ამერიკა გამოგივათ. ღმერთმა ქნას, რომ ესე იყოს. აქედან გამომდინარე, რა დოკუმენტებია საჭირო, ვისაც ამერიკის ვიზაზე გსურთ შეტანა? ეს არის პირველ რიგში ნიე, პასპორტი, რომელსაც, რა თქმა უნდა, ორივე ვადაში უნდა იყოს და პასპორტი განსაკუთრებით 6 თვეზე მეტი ხანი უნდა ქონდეს. უნდა შემოწმდეს შემდგომ სისტემაში გარკვეული კითხვები დაგისვათ, იმიტომ რომ უნდა შევამოწმოთ რეალურად რამდენად რეალურია თქვენი შანსები. ავწონ დავწონოთ ყველაფერი და თუ დაინტერესდებით მოკლედ ამ საკითხით, ამერიკასთან დაკავშირებით ტურისტულ ვიზაზე მომწერეთ პირად ნომერზე WhatsApp-ში ან დამირეკეთ. მადლობა ყურადღებისთვის.